მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ღვთისმეტყველების საათი. დღეს ჩვენთან სტუდიაში სტუმრად ბრძანდება ფილოლოგიისა და ღვთისმეტყველების დოქტორი, თბილისის სასულიერო აკადემიის დოგმატიკისა და პატროლოგიის კათედრის გამგე პროფესორი ეთიშერ ჭელიძე. მადლობას მოგახსენებთ მოგზაურობისთვის. მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის და მოგესალმები მაყურებელს. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ისეთ თემაზე, რომელიც ფაქტობრივად ჩვენი წინარე შეხვედრის გაგრძელებასაც წარმოადგენს თავშინ არსობრივი კუთხით. წინა შეხვედრაზე ვისაუბრეთ იმის შესახებ, რომ საქართველოში 60 ციკულო ეკლესია არსებობდა პირველივე საუკუნიდან და ამის ტერმინოლოგიური მტკიცებულება თქვენივე ნაშრომიდან გამომდინარე ვახსენეთ. რამოდენიმე ტერმინის შესახებ ვისაუბრეთ. დღეს მიზნად გვაქვს დასახული, რომ ვისაუბროთ ისევე თქვენი ნაშრომიდან გამომდინარე, ეს არის ნაშრომი, რომელიც თბილისის სასულიერო აკადემიის სამეცნიერო საღვთისმეტყველო შრომების მეხუთე ტომშია დაბეჭდილი. ეს არის წყაროები, რომლებიც ამტკიცებს, ასე ვთქვათ, ყველაზე უფრო უძველესი წყაროები და ყველაზე უფრო ღირებული წყაროები, შეიძლება ასე ვთქვათ, რომელიც ამტკიცებს და მოგვითხრობს ეკლესიაში, საქართველოში ეკლესიის დაფუძნების შესახებ, კათალიკოსთა კურთხევის შესახებ, მირონის კურთხევის შესახებ და ასე შემდეგ. ვისაუბროთ უშუალოდ თქვენივე ნაშრომის შესახებ, სადაც მოხმობილია ეფრემ ცირის ნაშრომი და ასევე ნიკო შავთელის ნაშრომი, მისი ასე ვთქვათ თანამედროვის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ჩვენი წინა შეხვედრა თქვენ აღნიშნეთ უკვე გარეგანი ფორმით თითქოს ისტორიული იყო, მაგრამ მხოლოდ ისტორიული არ გახლავთ, ეს იყო ლიტურგიკული, საღვთისმეტყველოს ტერმინოლოგიურიც იმის მტკიცებულებად და არა მხოლოდ გადმოცემისადმი რწმუნებად, რომ ჭეშმარიტად მოციქულთა ეპოქაში დაფუძნდა ქართლში მართლმადიდებელი ეკლესია. იმ ტერმინებს, იმ უძვირფასეს ტერმინებს ჩვენ რაც შეგვეძლო და რამდენადაც ეს ფორმატი გადაცემისა იტევდა, შევეხეთ: წმინდა ოდიკი, ემბაზი, მარტვილია და ასე შემდეგ. მაგრამ ქართლის ეკლესია არამხოლოდ დაფუძნდა მოციქულთა ეპოქაში, არამედ ღვთისგანგებით უგუნესამდე შამთა ის გიეს არსებობს და მომდევნო პერიოდი ამ უწმინდესი წიაღისა, ქართლის ერში დამკვიდრებული ამ უწმინდესი მაცხოვრებელი წიაღისა რა წყაროებთან დაკავშირებით იკვეთება ისტორიულად ჩვენს წინაშე და თავისი სულიერი მისიით, აი ამასთან დაკავშირებით ჩვენი დღევანდელი შეხვედრა გარკვეულ წყაროებზე დაყრდნობით ინფორმაციის მიწოდებას ისახავს მიზნად, იმიტომ რომ შესაძლოა ეს წყაროები ასეთი ფართო კითხვისთვის არ იყოს ცნობილი ან და ძალიან ნაკლებად იყოს ან და ტენდენციურად იყოს, ასე შეიძლება თქვენ მიუთითეთ, რომ ორი უმნიშვნელოვანესი წყარო არის ქართლის ეკლესიის უადრეს ისტორიასთან დაკავშირებული გამოკვლევის ტიპისა, ასე შეიძლება ითქვას. თუ ჩვენ წინა შეხვედრაზე ამა თუ იმ ტერმინებთან დაკავშირებით მსჯელობდით, ასე ვთქვათ, ჩვენივე რაღაც ძიებებით და ვარაუდებით, ამ შემთხვევაში წინაპირობა უმნიშვნელოვანესი ჩვენ გვაქვს, ამ შემთხვევაში მხოლოდ წყაროთა გამომზეურების ვალდებულება გვაქვს და არა რაღაც დამატებითი ძიებები ყოველთვის შეიძლება, მაგრამ არსობრივად და ფუნდამენტურად დამატებითი ძიებების აუცილებლობა არ გახლავთ, იმიტომ რომ ეს ძიებანი უკვე წარიმართა წმინდა ეფრემ ცირის მიერ ქართველთა მხრიდან, ღირსი ნიკონ შამთელის მიერ ბერძენთა მხრიდან. ეს ორი დიდი მოღვაწე ღვთისგანგებით ერთდროულად მოღვაწეობდა ანტიოქიაში სიმეონ წმინდის მონასტერში. ისინი პირადად იცნობდნენ ერთიმეორეს, ეფრემ ცირი უშუალოდ იცნობდა, ზედმიწევნით ერთი ეპოქის მოღვაწენი გახლავთ, მე-11 საუკუნის მეორე ნახევარი. ინტერესთა სფერო შესაძლოა ურთიერთ საუბრებშიც გამოიკვეთა, თუ რა წყაროებია იბერიის გაქრისტიანებასთან დაკავშირებით. წმინდა ეფრემ ცირი ამაზე საგანგებო შრომას წერს და ასევე საგანგებო წერილობით უწყებას გვაწვდის ჩვენ ღირსი ნიკონ შამთელი თავის სახელგანთქმულ ზეგში ტაქტიკონი 27-მეთე ის სიტყვებათა, ასე ვთქვათ, ლოგოსებათა დაყოფილი და 27-მეთე სიტყვა ეხება კონკრეტულად იბერიის გაქრისტიანებას. აი ეს ორი უმნიშვნელოვანესი წყარო არის არა უბრალოდ და ეს ერთ-ერთი მთავარი ხაზგასასმელი, არა უბრალოდ ასე ვთქვათ ისტორიული მონაცემების მომწოდებელი წყარო, არამედ გამოკვეთილი კანონიკური ძეგლები. რის თქმა გვინდა, ეფრემ ცირეს, წმინდა ეფრემ ცირეს თავისი პირადი ინიციატივით კი არ დაუწყია იმ წყაროების ძიება, რაც ქართლის გაქრისტიანებას უკავშირდება. მან ამის შესახებ მიიღო საგანგებო დავალება, საეკლესიო დავალება
კონკრეტულად უშუალო შემკვეთი, შეკვეთა ეს საეკლესიო ტერმინი გახლავთ ფორმითაც და თავისი ნაარსი და შემკვეთი ანუ სულიერი ვალდებულების განკუთვნილი გახლავთ მისგანვე, ეფრემისგანვე პირდაპირ მითითებული ცნობილი მოღვაწე მე-11 საუკუნის მეორე ნახევრისა ეკლესიარხად წოდებული მისგან იოანე მთავარაიზე ეს სახელგანთქმული მოღვაწე ამ ეპოქისა ავალდებულეს ეფრემ ცირეს როგორც ბერძნული ენისა და საზოგადოდ წერილობითი ძეგლების ზედმიწევნით შემსწავლელსა და მცოდნეს, რომ ეს უმნიშვნელოვანესი საკითხი გამოიკვლიოს, მაგრამ გამოიკვლიოს არა ცნობისმოყვარეობის და დაკმაყოფილებისთვის, არამედ კონკრეტული კანონიკური დებულების ან დასკვნის გამოსატანად. რა არის ეს კანონიკური დებულება? მე ეფრემი თავად მიუთითებს, რომ მრავალგზის გამოიკითხვიდეს ჩვენგან ბერძენნიო, დაახლოებით იგივე პრობლემა, რაც წმინდა გიორგი მთაწმინდელთან დაკავშირებით იყო მაშინდელი ანტიოქიის პატრიარქის წინაშე, რომ არიან თუ არა ქართველნი კანონიკურად თვითგამგებელნი თავიანთი ეკლესიისა. ვინაიდან ცნობილია, რომ ანტიოქიის მეტოქიონი იყო ქართლის ეკლესია, ანუ ეფრემის სიტყვებით ვთქვათ, მომდგომნი ვიყვენი ჩვენ ანტიოქიის ეკლესიისა და აი ანტიოქიისგან ასე ვთქვათ საეკლესიო თვითმდგომობა ქართლმა თვითრჯულობითად მოიპოვა თუ ამას რაიმე კანონიკური წყაროა. აი ამ კანონიკური წყაროების გამოვლენა არის ეფრემის მიზანდასახულობა, რომ ქართველთა თვითრჯულობის ასეთ ტერმინსაც იყენებს თვითგანდგომილობის შესახებ, რომ თითქოს და თავიანთი რჯულობითი არჩევანით განუდგნენ ყოველგვარი კანონიკური ესე გადაწყვეტილების გარეშე ანტიოქიის საყდარს, აი ამ ეჭვის აღმოფხვრა ბერძენთაგან ვალდებულებად განეკუთვნა ეფრემმა, უფრო სწორად მისდამი დავალების გამცემა მაშინდელმა საეკლესიო იერარქიამ, ეფრემს ეს იოანე მთავარაიძე ამ შემთხვევაში ზოგადად ქართლის ეკლესიის სახეა, რომელიც ავალდებულებს ეფრემს ამ კუთხით დაწინაურებულს საეკლესიო მოღვაწეთა შორის, რომ უთხოვარი ცნობები მოგვაწოდოს და შესაბამისად კანონიკურად დადგინდეს და რომ ქართლი ჭეშმარიტად საეკლესიო კრების კანონს ეფუძნება და არანაირი თვითრჯულობა საქართველოს ეკლესიის ისტორიაში არასოდეს არ ყოფილა. ამ მიზანდასახულობით წერს ის ხსენებულ შრომას. აქედან გამომდინარე ეს შრომა ერთდროულად კანონიკურიცა ეფრემის შრომა, რომლის სახელწოდება ძალიან მნიშვნელოვანია: უწყებაი მიზეზსა ქართველთა მოქცევისასა თუ რომელთა წიგნთა შინა მოიხსენების. უწყებაი მიზეზსა ქართველთა მოქცევისასა და მე რომელ წიგნებში იხსენება. ესე იგი კანონიკურია უკვე აღნიშნეთ გამოკვეთილად, რომ რჯულდებითად დადგინდეს ქართველთა ამ შემთხვევაში კანონიკური უბიწოება და ყოველგვარი თვითრჯულობისგან ყოველთვის განშორებულობა მათი, მაგრამ რომ აღნიშნეთ, რომ ლიტურგიკულიცა ეს ძეგლი, ამას რა გვიკარნახებს? შესავალშივე ეფრემი მიმართავს რა თავის უშუალო ადრესატს იოანე მთავარაიძეს, ეუბნება, რომ შენგან მივიღეს დავალებაო და როდესაც ამ დავალებას შევასრულებო, დაიდოსო ეს წერითო წინგსა მაშინა სადღესასწაულოსა წიგსა, რომელიცო შენო აი ამდენი შრომით შექმენიო. სადღესასწაულო წიგში წერილობით უნდა შესულიყო ეფრემის ეს მოძიებული მასალე. რა არის ეს სადღესასწაულო წიგნი? სადღესასწაულო წიგნი სხვა არაფერია, თუ არა დღესასწაულთა მოსახსენებელი მთელი წლის მასშტაბით, იგივე საეკლესიო კალენდარი, ოღონდ უბრალო ჩამონათვალი კი არა, ხსენებებისა, თითოეული მოსახსენებლის შესახებ უთხოვარი საეკლესიო ესე იგი წყაროს წარმოდგენა მრევლის წინაშე და ეს წიგნი ყოველთვის არის კალენდარი, რა თქმა უნდა, ლიტურგიკული ძეგლია, ასე რომ ლიტურგიკული მიზანდასახულობაც ჰქონდა ამ შრომას ეფრემისას, იმიტომ რომ სადღესასწაულო წიგნში ასე წოდებულში უნდა შეტანილიყო ეს და ამ დროს როგორც ვიგითხართ მიზანდასახულობა იყო კანონიკური. რა საკითხებს ეხება ის ბარემ ამასაც აღნიშნავ და მე თქვენგანაც ესე გარკვეული შეკითხვების სახით ზოგიერთ თემას უფრო გავშლით. თავად ეფრემი მიუთითებს, რომ სათაური გვიკარნახებ ჯერ რომელი წყაროები დასტურდება ქართველთა მოქცევის ამბავი, რა არის ეს ამბავი? აქ ის ძირითადად თეოდორე კვირელს ეყნობა, ეს არ არის ამ შემთხვევაში დაიმის სიახლე. თეოდორე კვირელის შნობა საეკლესიო ისტორია მოღწეულია და ცნობილია, სხვათაშორის უთითებს ევაგრეს სკოლასტიკოსაც მის საეკლესიო ისტორიას, მაგრამ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მეორე შრომა, რომელიც დღეს დადგენილი არ არის და რომლისგანაც ასე ვთქვათ, შესაბამისი ინფორმაცია ქართლთან დაკავშირებით მხოლოდ ეფრემის ამ ძეგლისგან ვიცით და მე დავაზუსტებთ ღირსი ნიკონ შამთელის შრომისგან. მხოლოდ აქედან ვიცით ეს მეორე ისტორიული წყარო, რომელსაც ეფრემი უწოდებს ქრონოგრაფი ანტიოქიისაი, ანუ ანტიოქიის
ანტიოქიის ეკლესიის ჟამთაღმწერლობა, ასე რომ ქრონოგრაფი იგივე, რაც ჟამთაღმწერელი ქართულადაც გვაქვს ეს ტერმინი, ჟამთაღმწერლობა, ანუ ისტორია ანტიოქიისა, ანტიოქიის ეკლესიისა და რა თქმა უნდა ამ ძეგლში ანტიოქიის მეტოქიონის ქართლის ეკლესიის შესახებაც ყოფილა უძვირფასესი ცნობები, რასაც ეფრემი პირველ წყაროზე დაყნობით გადმოგცემს ჩვენ. ამავე ძეგლს იყენებს ანტიოქიის ქრონოგრაფს ნიკონ შამთელიც და ეფრემი, რა თქმა უნდა, ნიკონის შრომასაც იცნობს. ცხადია, გვერდიგვერდ მოღვაწეობდნენ და პირადი საუბრებიც ექნებოდა, ძეგლის საუბრებიც და ნიკონის შრომას იქვე იყო გვერდით, როგორ არ გამოიყენებდა, მაგრამ ის ნიკონის შრომით არიფარგლება უშუალო პირველ წყაროს ანტიოქიის ქრონოგრაფს ეყნობა, ეს საიდან ვიცით? ამ ძეგლს ციტირებს ნიკონის, მაგრამ არასახელებს მის წოდებას, როგორ იწოდება ეს? ხო, ზოგადად ამ სხვა საისტორიო წიგნში ეს წერია, კიდევ მეორე საისტორიო. ეფრემი კონკრეტულად უთითებს ანტიოქიისა ქრონოგრაფსა შინა ესრე წერილას და მოაქვს ციტატა ერთი, მოაქვს ციტატა მეორე. ანუ ამ შრომას გარდა თეოდორე კვირელისა და ევაგრე სკოლასტიკოსისა, ამ უძვირფასეს შრომას ანტიოქიის ქრონოგრაფს ეყნობა ეფრემი, სადაც არის ძალიან მნიშვნელოვანი უწყებანი, თუ სახელი რა იყო ჩვენი მომაქცეველისა და ამით სხვათა შორის უქმდება ის აზრი, რომ თითქოს ბერძნულ წყაროებში არაა დადასტურებული წმინდა ნინოს სახელი. იქ ნიკონ შამთელიც უთითებს ნონა, პირდაპირ უწოდებს. ეფრემის ამ წყაროზე დაღნობით, ანტიოქიის ქრონოგრაფზე დაღნობით, ამბობს, რომ მას შინა წოდებულ არის ესე დედაიჩვენი ნინო ნონად, რომელსაც ჩვენ ნინოდ უწოდებთ. ანუ სახელი გამაქრისტიანებლისა ამ ანტიოქიის ქრონოგრაფში, კაფიოდა მითითებული. შემდეგ ეფრემი ცდილობს განსაზღვროს, როდის იყო ეს მოქცევა, ჟამი მოქცევისა, და ძალიან საყურადღებო საგეძე ამახვილებს ყურადღებას, რომელსაც მერე შემდეგაც შევეხებით, რომ ეს იმ დროს იყო, როცა მხოლოდ ანტიოქიიდან გაიცემოდა მირონი. და ესო ჩვენ ჟამსაც გვიცხადებს ქართლის მოქცევისას, და ეს იყო 451 წლამდე. 451 წელს ქალკედონის კრების შემდეგ სხვაგვარადგება უკვე მირონის გაცემისა და მირონის კურთხევის საკითხი. მანამდე მხოლოდ ანტიოქიაში იკურთხებოდა მირონი, ყველგან იქედან ნაწილდებოდა და ამჟამს ხდება ქართლის მოქცევა. ეს გახლავთ მეოთხე საუკუნე, მეხუთე საუკუნეზე უწინარესი. მაგრამ რა ხდება ამის, ანუ მომაქცეველის სახელს გვაუწევს ბერძნული წყაროები, გვაუწევს ამბავსაც ამ მოღვაწემ, ტყვეკალმა, ნონამ, ნინომ, რა გზით იმოქმედა ეს უდიდესი საკვირველება, წარმართი ქვეყნის გაქრისტიანება. შემდგომ, ამ გაქრისტიანების შემდგომ, როგორ მოხდა კურთხევა ქართლის ეკლესიებისა, აქ მეორე უძვირფასესი ინფორმაცია ეფრემისის და ნიკონ შამთელისას, ორივესი პარალელურად, მათი ციტატები ემთხვევა ერთიმეორეს, იმიტომ რომ წყარო ერთია, ანტიოქიის ქრონოგრაფი, რომ ეს იყო სახელგანთქმული და უდიდესი მოღვაწე ევსტათი ანტიოქიელი, ამის შემდეგ უკვე არსენი ყალთველიც იმეორებს ამას, როგორც ჩანს ეფრემ ცირეზე დაღნობით, რომ გვიპოვიეს წყარო ესე ბერძნულთა აღწერათა შინა სახელი, ვითარმე თვით ევსტათი ანტიოქიელი იყო, რომელმან აკურთხნა ეკლესიანი ქართლისანი. მანვე მოვიდა ქართლში, აკურთხა ქართლის ეკლესიები, მონათლა ერი და მანვე აკურთხა პირველი კათალიკოსი ეპისკოპოსი. ჩვენ ამ ტერმის შემდეგ შევეხებით, კათალიკოსი ეპისკოპოსი, ანდა კათალიკოსი მთავარეპისკოპოსი. ეს ის დროა, როცა კათალიკოსი ცალკე გამოყოფილი არსებითი სახელი არა, ის უფრო ეპითეტია, ანუ საყოველთაო ეპისკოპოსი, საყოველთაო მთავარეპისკოპოსი, ასეა წოდებული. მერე ჩამოცილდება ეპისკოპოს მთავარეპისკოპოსი ამ სინდაგმას, რჩება მხოლოდ კათალიკოსი. მაგრამ თავად ეფრემის და ბერძნულშიც ყველგან დაახლოებით 4 შემთხვევა, სადაც ეს ტერმინია გამოყენებული: კათალიკოსი ეპისკოპოსი, ზოგჯერ კათალიკოსი მთავარეპისკოპოსი, არსებითად ერთი და იგივე. აი, პირველი კათალიკოსი ეპისკოპოსი, რომელიც ვიცით, რომ იოანეა, იკურთხა ევსტათისგან. ამის შემდეგ უკვე ეფრემს აინტერესებს მომდევნო ვითარება ეკლესიისა, რომ ანტიოქიისგან იკურთხება, ამ მოვლენით, რომ ევსტათიმ აკურთხა ქართლის ეკლესია, განცხადდა ქართლის ეკლესიის მეტოქიონობა, მიმდგომობა ანტიოქიის ეკლესიისადმი. შესაბამისად იქედან იკურთხეოდნენ კათალიკოსები, იქედან ებოძებოდა ქართლს მირონი, რის გამოც ქართლი 1000 კომლის გადასახადით ანაზღაურებდა მირონის შემადგენელ ნივთიერებათა სასყიდას. მირონი მრავალი უძვირფასესი ნივთიერებისგან მზადდება და ეს ძალიან ძვირი მატერიალური გაგებით, ძვირი რამ ნივთიერებანი გახლდათ,
და ფასით ყიდდეს მიხრონსა, როგორც ეფრემ ცირი ამბობს. ამის შემდგომ რა ვითარებანია, როგორ მოხდა უკვე საკუთრივ ქართლში განწესება კათალიკოსებად კურთხევისა და მოგვიანო პერიოდში რა დამოკიდებულება ქართლსა და ანტიოქიას შორის, აი ამ პრობლემებს განიხილავს ეფრემ ცირი თავის ამ ნაშრომში, ზედმიწევნით ამავე პრობლემებს განიხილავს ნიკონიც, როგორც ჩანს მათ თავიანთ პირად შეხვედრებში ჩამოაყალიბეს გეგმაც იბერიის გაქრისტიანების რა პრობლემები გადმოეცა წყაროცოდნეობითად, რა საკითხები გაეშუქებინათ. ამიტომა იმდენად ემთხოვა ნიკონისა და ეფრემის მუწყებანი მიმდევრობითაც, სიტყვებითაც, რომ აშკარაა, რომ ეს ორი დიდი მოღვაწე შეთანხმებულად მოქმედებდნენ ამ მხრივ და შესაბამისად ორი ასეთი უნიკალური წყაროს თანმხვედრი ინფორმაცია ერთ საერთო საისტორიო წიგნზე ანტიოქიის ქრონოგრაფზე დაფუძნებით ცხადია არის ის პირველადი ჩვენთვის დღესაც სავალდებულო უწყებითი დადგენილებანი, რამაც განსაზღვრა ქართლის ეკლესიის ისტორიული პროფილი მართლმადებელი ეკლესიის წიაღში. ბატონო ეშერე, ხანდახან დღეს რაღაც ესე ტენდენცია ხშირად ჩდება ხოლმე კითხვები, რომ აი რა წყაროები გვაქვს, რომ ჩვენ მაგალითად ქართლის ეკლესიას ავტოკეფალესთან დაკავშირებით. აი თქვენ რო ახსენეთ გიორგი მთაწმიდელის ეს ტექსტი, წყარო მისი ცხოვრებაში აღწერილი, როდესაც ანტიოქიის პატრიარქს მიმართავს, თუ სწორედ მახსოვს, რომ თქვენ წიგნ საცავში არის ეს ანდრიას მიმოსვლა, ეს წიგნი და ამას აღმოიკითხავენ, იქ არ ჩდება, ტექსტში არ ჩანს ყოველ შემთხვევაში არანაირი კითხვა უკვე ამასთან დაკავშირებით, ამის საეჭვო არის თუ არ არის და ასე შემდეგ. ალბათ ეს რამ გამოიწვია ეს ტენდენცია, რამდენად? ესე იგი, როგორ გახლავთ ახლა ვითარება წმინდა ანდრია პირველწოდებულის მიმოსვლა, ეს უძვირფასესი ძეგლი, რომელიც ასე ვთქვათ, ახალი აღთქმის ისტორიულ ნაწილს ეკუთვნის, ამას რატომ უსვამთ ხაზს? თქვენ მოგეხსენებათ, რომ საეკლესიო ისტორიაში კანონიკური ძეგლების გვერდით გამოიყოფა აპოკრიფული ძეგლები, ძველ ქართულად დაუბეჭდველნი. აპოკრიფები განიყოფება ორ ნაწილად: ერთი მიღებული, მართებულად მიჩნეული უცნობი აპოკრიფები და მეორე მწვალებლურნი, რომლებიც ეკლესიისგან უარყოფილია. ძველ აღთქმაში ასეთი აპოკრიფულ ძეგლები თავად კანონში შევიდა, ესთერის, ტობის, ივდითის მსგავსი წიგნები, ეს ყველა აპოკრიფულია, რომლებიც ესე იგი უცნობელმა ხედვამ განსაზღვრა, როგორც ჭეშმარიტის სწავლებისა და ჭეშმარიტი თხრობის შემცველი ძეგლები და ჩაუვლებდა კანონში ყველა ენაზე თარგმნილია და სხვა. რაც შეეხება ახალი აღთქმის მიმართებას აპოკრიფებთან, აქ გვაქვს ასეთი ვითარება. ახალი აღთქმის ესე იგი 3/4, ანუ მისი შედგენილობის უდიდესი ნაწილი გახლავთ გამოკვეთილად ის მეტყოლო. ერთადერთი არის მხოლოდ საქმენი, რომელიც ისტორიულ, ანუ თხრობით ელემენტ შეიცავს უდიდეს სილად. ამ და აი საქმეთა კუთხით, ანუ მოციქულთა მისიონერული მოღვაწეობის კუთხით, ამ წიგნმა რა თქმა უნდა მთელი ინფორმაცია ვერ დაიტია, რომელმა მოციქულმა სად იქადაგა ჭეშმარიტის სარწმუნოება და როგორ მოაქცია ესა თუ ის რეგიონი, საქმეთა წიგნში ეს ცხადი აღწერილი არ არის. ამიტომ საქმეთა აი ამ წიგნის და ამ ჟანრის გავლენით ანალოგიური ტიპის აღწერილობანი შეიქმნა მოგვიანებით სხვა მოციქულებთან, ზოგადად მოციქულებთან დაკავშირებით და განმანათლებელ მამებთან დაკავშირებით, რომლებსაც იმის გამო, რომ ესე იგი ახალ აღთქმაში არ შედიან აი ეს აღწერილობანი აპოკრიფები ეწოდებათ, მოციქულს რაც უკავშირდება, ყველაფერი უნდა შეწერილობით რაც უკავშირდება, ყველაფერი უნდა იყოს ახალ აღთქმაში. ახალი აღთქმა არის მახარებელთა და მოციქულთა შრომების კრებული, უტყუარი შრომების კრებული. მაგრამ ამ დროს და ამიტომა, რომ არც ერთი ის ძეგლი, რაც საღვთისმეტყველო კუთხეს უკვე მაგალითად აპოკრიფული სახარებები, აპოკრიფული ეპისტოლეები, აპოკრიფული გამოცხადებები, ეს თლიანად უარყოფილია წმინდა ეკლესიისგან. არც ერთი ახალი აღთქმის აპოკრიფული სახარება, თუ არ ჩავთვლით ნაწილობრივ ნიკოდიმოსისაც, რომელიც ისტორიულია და თხრობითია უფრო და ამის გამოა, რომ შეწყნარებულია. ზოგადად აპოკრიფული სახარებანი იქნება ეს პეტრეს სახარება განსაკუთრებით და ანალოგიური აურაცხელი სხვა, გნოსტიკური სახარებების მთელი წყება, იქნება ეს აპოკრიფული ეპისტოლეები, აურაცხელი მოციქულთა ავტორები და მათ შორის ზოგადი მოციქულთა ეპისტოლე, იქნება ეს აპოკრიფული გამოცხადებები, რამდენი იქნება იოანეს აპოკალიფსები, იმდენია, რომ შეიძლება აღრიცხვაც გაგვიჭირდეს. ყველა ეს თლიანად უარყოფილი ეკლესიისგან, ერთადერთი საქმეთა ტიპის აღწერილობანი, ისიც საეკლესიო ხედვით, როცა უცნობლად შეფასდა ეს აღწერილობანი, მიღებული, შეწყნარებული და უცნობი მოვლენების გადმომცემი ძეგლების სახით ეკლესიაში
დაცულ იქნა. Ერთ-ერთი ასეთი გახლავთ ანდრია პირველწოდებულის მიმოსვლა, რომელიც შეიტანებოდა სვინაქსარში საეკლესიო კალენდარში შეიტანებოდა და ანდრია პირველწოდებულის ხსენების დღეს აღმოიკითხებოდა. აი ამ ანდრია პირველწოდებულის მიმოსვლაში, რომელიც ძველ ქართულად თავის დროზე თარნა წმინდა ექვთიმე მთაწმინდელმა გამოცემულიც გახლავთ, უაღრესად საყურადღებო თხრობა, აი ამ ძეგლს უთითებს წმინდა გიორგი მთაწმინდელი იმის დასადასტურებლად, რომ ქართლის ეკლესიამ მოციქულთაგან, ამ შემთხვევაში კონკრეტულად ანდრია პირველწოდებულისგანაა დაფუძნებული. ამავე ძეგლს იმოწმებს ეფრემ ცირეც, როდესაც ის უთითებს, რომ მიმოსვლასა შინა ანდრია მოციქულისასა, ნაუწყებია რა, რომ ანდრია შემოვიდა საქართველოს ტერიტორიაზე, მან მოვლო ავაზგიაი, ოფსეთი ოსეთში გადავიდა, აქ იქათა, აგრეთვე ბართლომე მოციქულის სახელად, რომელმან მოვლო ჩრდილოეთი, ეფრემი ამბობს, რომელ არს ქართლი. ანუ ეს ორი მოციქული, ისე როგორც გიორგი მთაწმინდელი აგრეთვე ასახელებს სვიმონ კანანელს, ქვეყანასა შინა ჩვენსა აფხაზეთს დამარხულარსო, ამ მოციქულთაგან დაფუძნებულობა ქართლის ეკლესიისა, წმინდა გიორგი მთაწმინდელისგან და წმინდა ეფრემ ცირისგან უთყუარად არის ამ ძეგლზე ანდრია პირველწოდებულის მიმოსვლაზე დაყრდნობით დასაბუთებული. არს მაშინდელ ესე გიორგი მთაწმინდელთან პოლემიკაში შესულ პეტრე ანტიოქიის ეპისკოპოს არ შეურაცხავს რაიმეთის საერთოდ ხარ, როგორ შერაცხდა ლიტურგიაში, ლიტურგიკაში ეს ძეგლი ჩართული და როგორც უკვე აღნიშნეთ მოსახსენებელია და სხვა. და რა თქმა უნდა არც რომელიმე სხვას და ნიკონ შამთელიც აბსოლუტურად უთყუარად მიიჩნევს ამ ცნობას, რომ მოციქულთაგან დაფუძნდა ქართლის ეკლესია. მაგრამ ეს ერთი მხარე და წმინდა გიორგი მთაწმინდელთან ეს იყო მხოლოდ. ესე იგი, მოციქულთაგან არის თუ არა ქართლის ეკლესია დაფუძნებული, იმიტომ რომ ანტიოქიის პატრიარქი შეასმენდნენ, რომ ვისგან არიან ისინი მოქცეული არიავავინიციის თვითრჯულობით არიან და ანტიოქიის და ანტიოქიის, ესე იგი, იმ ზომამდე უარყოფითად დაუხასიათებენ, ესე იგი, იქ შემოკრებილ ქართველთა საძმოს საბაწმინდაში, რომ ანტიოქიის პატრიარქი იკითხავს, არისო ვინმე ისეთი, ვისაც ბერძნულად შეიძლება დაველაპარაკო. Და მე ფანტაშორის ნიუანსურა ძალიან კარგი უצება, რომ ხოლო მათ ამ სომხებზეა ლაბარი, უნდა თუ არაო, ესე იგი მათი ნების და მიხედა აღიარო არს ერთი გრამატიკოსი ბერძნულთა ენა, ბერძნულის ენისა მეცნიერი და მას დაიბარებს ეს ანტიოქი და წინდაწინდა დარწმუნებულია, რა თქმა უნდა, პატრიარქი ძალიან იოლად გადალახავს ამ პრობლემას. ანუ რას ეუბნება ეს გიორგი მთაწმინდელი, შენო განათლებული კაცი ჩახარო, წადიო შენს ქვეყანაში და შენს მეფეს უთხარიო, რომ ეს თვითრჯულობა და ის არ გინდათო და დაგემორჩილე ჩვენო ანტიოქი საპატრიარქოსო. და მაშინ ეუბნება წმინდა გიორგი მთაწმინდელი, რომ ჩვენო ანდრია პირველწოდებულის საყდარზე და თქვენ პეტრე მოციქულისასაზე, ხოლო ანდრიამ მიიყვანა პეტრე მაცხოვართან და იმდომა ის პირველწოდებული და შე თუ ამას გავაგრძელებთო, თქვენ უნდა დაგემორჩილოთ ჩვენ და არა ჩვენო. და სხვათა შორის იქ რესა, ანუ თითქოს და ხიმილი და ხუროვით ანდიოქის პატრიარქი ეუბნება თავის გარეშემოწერეს, რომ ჩვენ ჯობია ეხლა შევწუწოთო, თორემ თუ ეს მართლა საზოგადო გახადავ ეს ინფორმაციაო, დაგვიმრემლნეს და დაგვიმწყემსნეს. ანუ თვითონ იქეთ შეიძლება და ეს იყო წმინდა გიორგი მთაწმინდელი, მაგრამ მეფრემ ცირეს უკვე სხვა პრობლემა აქვს. ამ საკითხი არა, მოციქულთაგან დაფუძნებულობა ეს ამას ეხება, მაგრამ გაკვირით, იმიტომ რომ ეს უეჭველი დადგინებულობა უკვე და განსაზღვრულობა წმინდა ეკლესიის ისტორიაში, იმიტომ რომ ანდრია პირველწოდებულის ეს მიმოსვლა საყოველთაო ცნობილი ძეგლია, ამას არავინ ეჭვქვეშ არ აღიქენებს. ამის შემდგომი ვითარება რა არის? ქართლში კათალიკოსობის დაწესება როგორ მოხდა, მირონის კურთხევის დაწესება როგორ მოხდა და ანტიოქიასთან ქართლის ეკლესიის ის დამოკიდებულება როგორ იყო ეფრემ ცირის დრომდე, მე-11 საუკუნის მეორე ნახევარამდე. აი ეს პრობლემებია ძირითადი, რასაც ეფრემ ცირე თავი და ნიკონ შამთელი პარალელურად ბერძნულად თავთავიან ჩნობებში განიხილავენ. თუ მოგვეცა საშუალება გავყვეთ ქრონოგრაფიას, რასაც ეფრემ ცირე აღწერს, რადგან თავშევე ვახსენოთ ჩვენ რომ მაყურებელი ხშირ შემთხვევაში ან საზოგადოების დიდი ნაწილი კი ბევრი რაღაცა იწერება მithumetes ან თქვენს მიერ უაღრესად დიდი ღვაწლი მიგეცხვით ამ კუთხით ეკლესიის წინაშე, მაგრამ დიდი ნაწილი ამას ვერ კითხულობს, ზოგი არ კითხულობს, ზოგი ვერ კითხულობს. უბრალოდ თან სამეცნიერო ნაშრომია ზოგიერთისთვის, რთულადაც გასაგებიც არის ის ქოლიობი დანართების განხილვა და წაკითხვა. ამიტომ შევეცადოთ, რომ ქრონოგრაფიულად გადმოვცეთ ის, რასაც ეფრემ ცირე გადმოცემს, იგივე კათალიკოსთა კურთხევასთან და მირონის კურთხევასთან დაკავშირებითაც და თუ დრო დაგვრჩა, თავშევე ახსენეთ თქვენ შემკვეთი ეკლესიალხი, როგორც უწოდებს მას ეფრემ ცირე. ამ ტერმინების ძალიან მნიშვნელოვანია, ეს კი არის დანარჩვისაც აინტერესებს, შეუძლია წაიკითხოს ამ ტერმინების მნიშვნელობა. თუ გვეყოფა და დაგვრჩა დრო, ცირე ორი სიტყვით ეს ტერმინებიც დეკანოზია იქნა ახსენები და თუნდაც ზეგანო ახსენეთ წმინდა ნოს სახელი და ასე შემდეგ. დიახ, ესე იგი აბსოლუტურად
ყველაზე უფრო მართებული გეზია რომ იმ იმდევრობას გავყვეთენ რაც ნაწილობრივ მე ჩამოთვალე რა გეგმით ადგენს თავის ნაშრომს ერთი მხრივ ეფრემ ცირე და წმინდა ეფრემ ცირე და მეორე მხრივ ხირის ინიგონ შამთელი ერთ-ერთი უმთავრესი მათთვის არის როგორც გვი აღნიშნეთ კათალიკოსობის და კათალიკოსება დადგინებულობის საკითხის განმარტება გამომდინარე იქიდან რომ როგორც უკვე აღნიშნეთ ევსტათი ანტიოქიელმა ხელნი დაასხა პირველ კათალიკოს ეპისკოპოს ასე წერია პირდა კათალიკოს ეპისკოპოსი იმ ბერძნულ წყაროში რომელსაც თარგმნის ეფრემიც ახალ ქართულად ჩვენს გვაქვს თარგმნილი საგუთერ ღვთისმადით მოღწეული ეს ბერძნული წყარო ამ შემთხვევაში ნიკონ შამთელის ციტირებით სხვათაშორის სლავურადაც არის თარგმნილი პირველი კათალიკოსი ეპისკოპოსი დადგინებული იქნა ესე იგი და ხელდასხმული იქნა ევსტათი ანტიოქიელის მიერ ესა იოანე როგორც სხვა წყაროებიდანაც აცნობილი საბერძნეთიდან მოსული ანუ ბერძენი ამის შემდგომ ეფრემ ცირის პირდაპირ უცხებით ესე იგი ანტიოქიის ეკლესიისგან იკურთხეოდნენ კათალიკოსნი ქართლისანი. პირდაპირ მკაფიოდ აბსოლუტურად არაორაზნოვნად ის მიუთითებს ამის შესახებ ჩვენ შეიძლება და მისი ეს კონკრეტული სიტყვები წაგვეკითხა კიდეც ჯერ ის რომ ესე იგი იკურთხა ევსტათი ხოლო ევსტათი რომ იყო მარტო ეგრეთვე სახელიცა მივლინებულის ამის ეპისკოპოსის ანუ ვინც მოავლინეს ქართლში ეპისკოპოსი რომ აკურთხოს ქართლის ეკლესიები ესრეთ პოვნინას ვითარმე თვით ევსტათი იყო ანტიოქელ პატრიარქი რომელმან დაამყარა ეკლესია იგი მირიანის მიერ მცხეთას აღშენებული და უკურთხა მათ კათალიკოსი მთავარ ეპისკოპოსი კიდევ ერთხელ აღვნიშნავ რომ აქ კათალიკოსი ჯერ კიდევ ეპითეტია ანუ საყოველთაო მთავარ ეპისკოპოსი ამის შემდგომ ნახეთ ეფრემისნობა რომ ანტიოქისა საყდრისა მომდგომ იყვნეს და მიერ ნიშნავს იქედან ხელთდასხმულ იქმნებოდეს ქართლისა კათალიკოსნი. ესე იგი ამის შემდეგ ეს ტრადიცია დადგინდა და ანტიოქის ეკლესიას მიებარა ასე ვთქვათ ქართლის ეკლესია რომ იქედან იკურთხეოდნენ კათალიკოსნი ქართლისანი როგორც პირდაპირ ამითითებული. მაგრამ აქ რა ვითარება ახლა? ეფრემ ცირე მიუთითებს რომ ორმა პრობლემა მიჩინა თავი. ერთი რომ ქართლი ცხეთა შორს არის ანტიოქიისგან ტერიტორიულად შორს და ეს სიშორე გზისა დღესაც თვალსაჩინო რომ არის მაშინ ძალიან დიდი სირთულის შემსველი იყო თავისთავში რომ ასეთი სიშორე თუ არ ცდები ერთი წელიწადი მაინც ჭირდებოდა წასულა წამოსვლას თუ მეტი არა და მეორე ამ სიშორესთან ერთად საშიშროება გზისა, იმიტომ რომ აგარიანნი, როგორც უთითებს პირდაპირ, ამ გზაზე დიდ საფრთხეს უქმნიდნენ ქრისტიანებს და ადამიანი იქეთ რო წავიდოდა, დაბრუნდებოდა თუ არა ცოცხალი, ანუ არავინარის ის და შეიძლებოდა ვინმე ეკურთხებინათ იქ, მაგრამ ვერც კი მოეღწია ცხეთამდე ამ სიშორით და უშუალოდ ცნეულებით ან და საშიშროებით. ეს ორი მთავარი მიზეზი იყო, რამაც ესე იგი ძალიან მძიმე ხარვეზი კანონიკური ხარვეზი წარმოქმნა რომ ეფრემის მითითებით მე-6 საუკუნის მიწურულის სახელგანთქმული ღვთელმოწამისა და ანტიოქიის პატრიარქის ანასტასის შემდეგ რომლის პატრიარქობის ბოლო წელი იყო 599 წელი და თუ ამ წელს ავიღებთ ესე იგი ამ არაუგვიანეს ამ წლისა ვიდრე მე-8 საუკუნის შუა წლებამდე იქაც ქვემორე წელს თუ ავიღებთ ვიდრე 754 წლამდე და ამ წელს შემდეგ შევეხებით აი ამ პერიოდში საერთოდ არ ყოფილა ქართლში ნაკურთხი კათალიკოსი ეპისკოპოსი აი ნახეთ ახლა როგორა ეს საკითხი აქ წარმოჩენილი ნახეთ რამე თუ დღითგან ნეტარი თან ამას ქართველები აუწებენ მე-8 საუკუნის შუა წლებში დაახლოებით 854-751 წლებში მაშინდელ ანტიოქიის პატრიარქს თეოფილაქტეს აქედან ჩასული ქართველები რომ აი ეს დიდი პრობლემა გვაქვსო ნახეთ როგორ ანაუწები ესე იგი დღეთა ნეტარი მოვიდეს ქართლით იქ ანტიოქიაში მონაზონნი ორნი და მიუთხრნეს ნეტარსა თეოფილაქტეს იმ დროს იქ თეოფილაქტია პატრიარქი ესა თეოფილაქტე არის პატრიარქი 754-751 წლებში მე-8 საუკუნის შუა წლებში და აი ამ თეოფილაქტეს აქედან წასულმა ორმა მონაზონმა უთხრა დიდ საჭირს საშინა არიან ქრისტიანენი მკვიდრნი ქართველთა სოფლებისანი რამე თუ
დღითგან ნეტარისა, ანასტასი, მღვდელმოწამისა, ანტიოქელ პატრიარქისა, არაკურთხეულ არის მათ და კათალიკოსი მთავარეპისკოპოსი სიძნელისათვის გზისა და აგარიანთაგან, რომელთა შიშით ვერვინ იკედრებდეს სვლად. აი ესე იგი, ეს ორი არგუმენტი ამათ უთხრეს, ეს და ამ ესე იგი ანასტასი მღვდელმოწამე ანტიოქიელი, როგორც ვიამშვენებთ, 599 წელს აღესრულა, 744 წელს იწყებს თავის პატრიარქობას თეოფილაქტე, რომელსაც ამ ამბავზე უბნებია. ესე იგი ამ პერიოდში მთელი მე-7 საუკუნე და კიდევ ნახევარი საუკუნე ნახევარი ჩვენთან არ ყოფილა ნაკურთხი კათალიკოსი მთავარეპისკოპოსი. ანუ იგივე კათალიკოსი, ეს ტერმინი იმ შემთხვევაში მის ტოლფასი იყო. ამიტომ ამ უდიდესი ხარვეზის აღმოსაფრულად ამ ხელა გზაზე კვლავ მიდიან ანტიოქიაში, მიდის ეს ორი მონაზონი, რომლებიც ამ დიდ ესე იგი პრობლემას, სიძნელეს, სირთულეს ქართლის ეკლესიის წინაშე შექმნილს აუწყებენ ანტიოქიის პატრიარქს. აი ამის შემდეგ რა ხდება, ესა ეფრემისთვის ამ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ სწორედ ამ პერიოდში და ამ ორი პრობლემის გამო, ესე იგი სიშორისა და საშიშროების გამო, ხდება, ექნება საფუძველი იმას, რომ ქართლში იკურთხონ კათალიკოსნი. და ეს უკვე ისტორიულად როგორ ხდება? თეოფილაქტეს აუწყებენ ამას, ეს ორნი, ქართველნი, ორნი მონაზონნი, ამ დიდ სირთულეს. თეოფილაქტე გააცნობიერებს ამ საკითხის პრობლემურობას, შეკრებს დიდ სიმრავლეს, როგორც იქაა მითითებული ეპისკოპოსებისას, მთავარეპისკოპოსებისას, მიტროპოლიტებისას, ანუ დიდ საეკლესიო კრებას, რა თქმა უნდა ეს ადგილობრივია, მაგრამ წარმომადგენლობითი კრება, თეოფილაქტე ამ მერვე საუკუნის შუა წლებში, რომელზეც განიხილავენ ქართლის ეკლესიის საკითხს და კონკრეტულად ქართლში კათალიკოსად ხელდასხმის პრობლემას, იმიტომ რომ გზის სიშორის გამო ვერ ხერხდება ყოველთვის და საუკუნე ნახევარი აგერ ვერ მოხერხდა, რომ კათალიკოსი ეპისკოპოსი მათთვის ნაკურთხი ყოფილიყო. ახლა ეს კრების ამბავი როგორია გადმოცემული ასეთი ზედმიწევნითი ინფორმატიულობით? რომ გაიგორა, ესე იგი, ეს თეოფილაქტემ, ხოლო მან, ესე იგი თეოფილაქტე ანტიოქიელმა, ბჭობითა, ანუ ერთობლივი თათბირით, კრებისაითა, ანუ ეს საკრებო რომა, მთავარ ეპისკოპოსთა, მიტროპოლიტთა და ეპისკოპოსთა თვისთა თანა, ანუ მან, პატრიარქმაც და მთელმა ამ კრებულმაც, სინოდმა, მისცა ქართველთა პროტრეპტიკონი, ბერძნულ ტერმინსაც იშველიებს ეფრემი, იქ ნიკონ შამთელის ტექსტში სწორედ ეს პროტრეპტიკონი გვხვდება, რაც თეოფილაქტე, ზუსტად ეს ინფორმაცია იქაც, რომ თეოფილაქტემ მისცა ქართლის ეკლესიას პროტრეპტიკონი. რა არის ეს პროტრეპტიკონი? თვითონვე არის ეფრემს თარგმნილი, რომელ არს განხსნითი, ანუ განხსნა, ანუ უფლებამოსილება მიეცა ქართს, რომ იქ აკურთხოს, ქართლშივე აკურთხოს ეპისკოპოსი. ნახეთ, რომელ არს განხსნითი, რაითა თვით მათისა საზღვრისა ეპისკოპოსთაგან ხელნი დაესხმოდიან ჟამად-ჟამადსა კათალიკოსსა ქართლისასა. იმ საზღვრებში, ქართლის საზღვრებში მომხდარიყო ეს და იქ ყოფილიყო ნაკურთხი ქართლის ეპისკოპოსნი. ეხლა ამ ორიდან, რადგან ეს ორნი ჩავიდნენ, ერთს იქვე აკურთხებენ, ეს ბოლოა, ვინც ანტიოქიაში იკურთხა ქართლის კათალიკოს ეპისკოპოსად, ან ქართლის კათალიკოს მთავარ ეპისკოპოსად, სახელი იოანე. ეს იოანე ცნობილია ზოგადად, შესავლელიცა, შესავლელი წყაროებიც არსებობს გვიანდელი, მაგრამ ეს იოანე მესამე დაახლოებით, რომელიც 760 წლამდე მიიჩნევა, რომ ის კათალიკოსობდა ქართლში, ოღონდ ის იყო ბოლო, ვინც ანტიოქიაში იკურთხა. ამის შემდგომ ვინც არის გრიგოლი, რომელიც დღეს არსებული წყაროების მიხედვით 760 წლიდან იწყებს კათალიკოსობას ქართლში, აი ეს გრიგოლი უნდა მივიჩნიოთ იმ პირველ ეპისკოპოსად, რომელიც საკუთრივ ქართლში იკურთხა კათალიკოსად. აქედან მოდის ეს კურთხევითი ხაზი. აი ეს უძვირფასეს ინფორმაცია, რაც გითხარით, რომ ერთი მხრივ კრება შედგა, ჯერ უწყება მიიღო ანტიოქიის პატრიარქმა. ამ უწყების საფუძველზე მან მოიწვია დიდი კრება, წარუმადგენლობითი კრება, როგორც ვნახეთ, ეპისკოპოსთაგან, მთავარეპისკოპოსთაგან, მიტროპოლიტთაგან, და ამ კრებამ ერთდროულად მიიღო წერილობითი კანონიკური დოკუმენტი პროტრეპტიკონი, ანუ განხსნითი, ანუ უფლებამოსილება წერილობითი დაუდასტურა ქართლს, რომ იქ აკურთხონ კათალიკოსნი. კათალიკოსად კურთხევა ქართლში ამის შემდეგ იწყება, როგორც ვთქვით, და ამ საკითხის, აი ამგვარი გარკვევის დროს ეფრემი იმაზეც ამახვილებს ყურადღებას, რომ ანტიოქიის პატრიარქს, როგორც ვთქვით, აღნიშნეთ, კვლავ მიეცემოდა ის
ათასი კომლის გადასახადი, მაგრამ უკვე ამავე კრებაზე დადგინდა და ეს პირდაპირ ორივე წყაროში ნიკოთანას და ქართულ წყაროში ცეფრებთან აუწყები, რომ უკვე ეს როგორც ჩანს არიყო ადვილი ამ ათასი კომლისგან ამ გადასახადის მოკრება და კონკრეტული თანხა დაუწეს და ათასი დრაჰკანი. ათასი დრაჰკანი, რომ ყოველწლიურად გადახდილიყო მათთვის. ამგვარი იყო ვითარება, განაგრძობს ეფრემი და განაგრძობს ღირსი ნიკო შამთელი და როგორც ჩანს ეს ანტიოქის ქრონოგრაფის უწყება, რაც ვახსენეთ, ვიდრე იოანე ანტიოქიელამდე. იოანე ანტიოქიელი გახდა 1955-1955 წლების პატრიარქი ანტიოქიაში. ამ იოანემდე ქართლისგან 1000 დრაჰკანი გადაეცემოდა ანტიოქიის საპატრიარქოს, მაგრამ ამ დროს გვაუწყებს ეს წყაროების ორივე წყარო და მათი საფუძველი, იოანემ იერუსალიმის ეპისკოპოს პატრიარქ ორესტის გადასცა ეს, ანუ ქართლს უკვე მისთვის უნდა მიეწოდებინა ეს დრაჰკანი იერუსალიმს. გადააბარა ეს თანხის ანაზღაურება, რომელიც ორესტიმ არა მარტო იოანე ანტიოქიელის ასე ვთქვათ, რა ვთქვათ, ამათ გულმოწყალებით მოიპოვა, არამედ თვითონ ჩავიდა მაშინდელ იმპერატორთან ბასილისთან. ბასილი მეოთხეა ეს ამ პერიოდში რომ არის ბიზანტიის იმპერატორი და მისგან გამოითხოვა ეს უფლება, როგორც ჩანს მისთვისაც მნიშვნელოვანი იყო ეს თანხა. აი ასეთ ყოფით დეტალებზეც კი დაწვრილებით ინფორმაცია გვაქვს ჩვენ, ესე იგი რამდენად ავთენტური ყოფილა ის წყარო, ის ბერძნული წყარო ანტიოქიის ქრონოგრაფი, რომ ასეთი დეტალებიც კი ყოფილა მაშინ ზედმიწევნით განხილული და ორივე წყარო ნიკონ შამთელისა ბერძნული და ეფრემ ცირისა ქართული, აი ასეთი დაწვრილებით დეტალებით ამ ჩვენთვის უარესა მნიშვნელოვან მოვლენებზე ინფორმაციას გვაწვდის, მაგრამ ეფრემთან ერთი რამაა დამატებული, რომ ესე იგი კი ესე იგი როდესაც განხსნითი მოგვეცა, ანუ პროტრეპტიგონი, მაგრამ ის ანტიოქიის პატრიარქმა ის გამოუწესა ქალს, რომ ერთი მხრივ მოსახსენებელი, ეს წერილობითი მოსახსენებელი, ყოფ აღწერითი მოსახსენებელი ყოფილიყო ჩვენთან, ანუ ჩვენთან ყოველწლიურად, არ ვიცი ეს რომელ დღეს იქნებოდა, აღმოკითხულიყო ტაძარში წერილობითი დადგენილება ამ კრებისა და ეხსენებინათ, მოეხსენებინათ თვითონ თეოფილაქტეს თავისათვისისათვის წერია და მთელი ეს კრებაც, რომელმაც ქართს მისცა ასეთი უფლებამოსილება, მოსახსენებელი აღწერითი თავისათვისისათვის და მუნ ყოფთა ეპისკოპოსთა და ეპისკოპოსთა კრებისაი. აი ამ ორი, ესე იგი ერთი პატრიარქის და მეორე იმ კრების წერილობითი მოხსენება უნდა ყოფილიყო ქართლის ეკლესიაში. აი ეს დარჩა ანტიოქიის ეკლესიასთან კავშირის გამოხატულებად, რომ სახელი ოდენ ანტიოქიისა პატრიარქისა იხსენებულ ყოფილიყო. ეს გრძელდება, როგორც ვე გითხარით, ეფრემის, თითქმის ეფრემის დრომდე, იმიტომ რომ აქ რა ძალიან მნიშვნელოვანი უწყება ამ დროს იმავე ეფრემ ცირისგან, რომ მართალია ეს სახელი დარჩა, მაგრამ მარტო სახელი, ნახეთ როგორ წერია, და მიერ დღიდან, ანუ ამ მერვე საუკუნის შუა წლებიდან, ზუსტად არ ვიცით ეს კრება როდი შემოკრიბა თეოფილაქტემ, როგორც გვიავშე 754-751 წლებია მისი პატრიარქობა, აი ამ წლებში, ამ ესე იგი 7 წლის რომელიღაც წელს შედგა ეს კრება და ეფრემი ამბობს, რომ ამ დროიდანო დაეწესა, რაითა მოხსენებაი ოდენ სახელისაი აქუნდეს ქართველთა შორის ანტიოქიისა ანტიოქიელსა პატრიარქს, მხოლოდ მისი სახელი მოიხსენიოთ. ესაა ჩვენთვის ნატელყოფა, რომ ანტიოქიიდან მივიღეთ ჩვენ ეს განხსნითი და იმ ეკლესიის წიაღში ვიყავეთ მისი მეტოქიონი და სხვა. მაგრამ მხოლოდ სახელის მოხსენება, ეს ზოგადად, როცა ნორმალური ვითარება და მართლმადიდებლობა საფრთხე არ იმუქრება, მაგრამ თუ რამ საფრთხე შეიძლებოდა წმინდა მოძღვრებას დამუქრებოდა, ანტიოქია როგორც ამ შემთხვევაში კლავაც მზრუნველი ქართლზე თავის უფლებამოსილებას გამოიყენებდა, ნახეთ, და უკვე თუ ოდესმე გამოჩნდეს წვალებაი, მაშინღა მიავლინებდეს მუნ ექსარხოსსა, ის ექსარხოს გამოაგზავნიდა, ანუ პატრიარქის უფლებამოსილებით აღჭურვილ პირს იმ რეგიონში, რისთვის განხილვად და განმართვად წვალებათა და ცთომათა სულიერთა. ანუ თუ წვალებანი და ცთომანი სულიერნი იქნებოდა, ანტიოქიის პატრიარქი კვლავ განეკუთვნებდა ღვთისგან ვალდებულებას, რომ ქართლის ეკლესიისთვის ყურადღება მიექცია. და ეფრემი ამბობს, რომ აი ასეთი იყო ჩვენ ხანობამდე, მაშინ ის ჭაბუკი იქნებოდა მე-11 საუკუნის პირველ ნახევარში, კონკრეტული წელიც კი შეგვიძლია ვთქვათ, 1052 წელს, როდესაც ანტიოქიის პატრიარქმა თეოდორემ მოავლინა ბასილი
განესინ აკაკიანელთა წვალებისათვის. ახლა აკაკიანელთა წვალებას დამას ვერ შევიხებით, მაგრამ ასეთი საცდური აღმოცენებულა ნიკონ შამთელი ზედმიწევნით იმავეს გვაუწევს, ბოუდის იმპერატორსაც ასახელებს კონსტანტინე მონომახის დროსო. ერთ-ერთმა ეპისკოპოსმა ქართლის საცდური შემოიტანა და ანტიოქიის პატრიარქმა მოავლინა იქედან ესე ბასილი გრამატიკოსიო. ამიტომ ამოთო კონკრეტული წელიც კი შეგვიძლია განსაზღვროთ, ვინაიდან კონსტანტინე მონომახის იმპერატორობა და თეოდორეს პატრიარქობა მხოლოდ 1052 წელს ემთხვევა, ისიც მეორე ნახევარში იანვრამდე, ერთმანეთს შემდეგში წლები განსხვავდება. აი კონკრეტულად 1052 წელს ხდება ეს მოვლენა, ამ დროს ეფრემი ჭაბუკია და რა თქმა უნდა მის ხსოვნაში ეს მოვლენა არის და ეს ძალიან გახმაურებული იქნებოდა. აქამდე კვლავაც მეურვეობდა ამის თმა მინდა ანტიოქიის ეკლესია ქართლის ეკლესიას, როდ თუკი მოხდებოდა რომ რაღაც სულიერი სტომა ან და წვალება რაღაც სახით, რაღაც თუნდაც ცირე მასშტაბით იჩენდა თავს. აი ასეთი ისტორიული აღწერილობა არის ეფრემ ცირისგან, ამას აბოლოებს ამთხრობას და ბოლოს განიხილავს საკითხს მირონის კურთხევის შესახებ. სხვათა შორის ბატონო ადიშერ მირონის კურთხევასთან დაკავშირებით გამახსენდა ჩვენ უწმინდეს ის დიდი ვაძლი, მიუძღვის რა თქმა უნდა მისი დამსახურება ავტოკეფალის და გემახსოვრებოთ ეს ამბავი, რომ სარამ აღიარება მოხდებოდა კონსტანტინოპოლის ეკლესიისაგან, მანამდე იყო შემოთავაზება, რომ კი ბატონო მირონი წამოღებულიყო იქიდან და პატრიარქის ღირსე პასუხი სხვათა შორის ზუსტად იმ ქადაგება იმ მოვლენას ვესწრებოდ, როცა უწმინდესმა ეს მრევლს უთხრა. ისე რა სხვადასხვა ინფორმაციით აღნიშნა ეს, მაგრამ უშუალოდ მრევლს რო უთხრა, იქ ვიყავ იმ მომენტში მე, არ ვიცი რა. ანუ ისე სარამ არ იქნება როგორც ისტორიულად იყო, არ და თანხმდა მისი პრინციპული. ბიჭი მირონის კურთხევასთან დაკავშირებით, აქედან გამოდით, უფრო დეტალურად რომ განვიხილოთ რა სხვა. მირონის კურთხევასთან დაკავშირებით ჩვენ უკვე შეგვიძლია მხოლოდ წმინდა ეფრემ ცირის და ნიკონ შამთელის უწყებით არ შემოვიფარგლოთ უძვირფასესი წყარო ამხრივ ყველასთვის კარგად ცნობილი გიორგი მერჩულის წმინდა გრიგოხანსელის ცხოვრება, ფასდაუდებელი ინფორმაციის შემცველი. მირონის კურთხევასთან დაკავშირებით ყველაზე უტყუარი წყაროა, რასაც ყოვლითურთ ეთანხმება ეფრემ ცირის უწყება. ეხლა ეფრემ ცირის უწყება უფრო ფართო მნიშვნელობისა რა გაგებით, ის მირონის კურთხევის საკითხს მხოლოდ ქართლთან დაკავშირებით არ ეხება. თვითონვე ამბობთ, ზოგადად როგორ იყო ეს საკითხი, ამ მხრივ ბევრი იყო დაინტერესებული და სხვათაშორის რას ამბობს, ეს იმდენად რთულად გამოსაკვლევი აღმოჩნდაო. ეს იგი მირონის კურთხევა ზოგადად მართმედებელი ეკლესიის სხვადასხვა ადგილობრივ ეკლესიაში როგორ გაიცემოდა, იმდენ რომ ესე ვდროებდო, ანუ ვაყოვნებდიო, რაც შენ მიბრძანეო, იშრომაო, ბოლომდე დამთავრებინან და მომეწოდებინაო. მან სთხოვა რომ ეკლესიარქმა იოანე მთავარაიძემ რომ ეს შრომა დაწერე და უნდა დაიდოს ეს როგორც კანონიკური დოკუმენტიო. დეფრემს ეს რა თქმა უნდა რაც შეიძლება მალე უნდა გაეკეთებინა, იმიტომ რომ ძალიან ეჩქარებოდა ყველას ამ საკითხის საბოლოოდ განმარტება და ბერძენთა წინაშე ყოველგვარი დაეჭვებულობა აღმოფხვრა. მაგრამ დააყოვნა ეფრემმა და დაყოვნების მიზეზი იყო როგორც თვითონ კაფიო მიგვითითებს, სირთული ამ პრობლემის ამ საკითხის გამოძიებისა, როგორი იყო საერთოდ მირონის კურთხევის ამბავი უძველესი დროიდან მოგვიანო პერიოდამდე. ამიტომ უთხოვარი წყაროები მან მოიძია დასკვნის სახით, რომ ვთქვათ, ის კაფიოდ მიუთითებს, რომ და ზედმიწევნით ამას მიუთითებს ნიკონ შამთელი, არსაც სხვაგან მირონი არ იკურთხებოდა უძველეს პერიოდში, თუ არა მხოლოდ ანტიოქიაში. თვინიერ ანტიოქიისა არასადა იკურთხებოდის მირონი, ამბობს ის. მაგრამ რა მოხდა ახლა, როგორც ყველა მოვლენას, ყველა უწმინდეს მოვლენას რაღაც გაუკუმართება, ყოველთვის თანაშეეზრდება, როგორც წმინდა ათენაგორა ათენელი ამბობს განზოგადებული კუთხით. ამ შემთხვევაშიც მირონის კურთხევის ამ უწმინდეს მოვლენას და ზოგადად მირონს, როგორც უწმინდეს ნივთიერებას, თანაშეეზარდა ის უკეთურება, რომ რაც ნაწილობრივ აღნიშნეთ, სიძვირის გამო რამდენადაც ის ნივთიერებანი, რასაც მირონი შეიცავს, ძალიან ძვირად შესასხიდი და მოსაძიებელი იყო, გარკვეულმა გაუკეთურებულმა პირებმა დაიწყეს მირონის გაყიდვა, ჩუმჩუმად გაყიდვა, რომ ამით ესე იგი თანხა მიიღოთ. ბერძნულში ეს უფრო ის ნიუანსურად ისაა, რომ მათ დაიწყეს რაღაც საჩუქ ძვენზე გადაცვლა, ანუ რაღაცა დიდ საბოძვარს თუ მისცემდი, ის მირონს მოქცემდა. ეფრემი ფასით ყიდდეს კონკრეტულად თანხაზე ამახვილებს ყურადღებას, რომ სიძვირისათვის მიხრონისა ფასით ყიდდეს მიხრონსაო. აი ესე გაუკუმართება შეიქმნა, რომ თანხაზე ყიდნენ ამ უწმინდეს ნივთიერებას. სხვათა შორის ეს ნივთიერება
ხდება უცმინესი არა მხოლოდ იმით რომ ის იკურთხება და ასეთი ასე იგი ძვირადღირებული ნივთიერებანია მასში შემოვალი არამედ იმითაც რომ საეკლესიო მირონი უწყვეტი ესე იგი კურთხევითი ხაზით მოდის მოციქულთა დროიდან მოციქულთა დროიდან როცა იწყება მირონის კურთხევა შემდგომ და შემდგომ ყველა საუკუნეში მხოლოდ ის მირონი მიიჩნევა ჭეშმარიტად რომელშიც ნაწილი არის იმ სამოციქულო მირონის ის გადაეცემა ტრადიციულად იმ და იმას რა თქმა უნდა ემატება ეს ნივთიერებანი რაც აღვნიშნეთ მაგრამ აუცილებლად მოციქულთაგან მომდინარე მირონის ნაწილი არის ყველა დროის და ბოლო ხანებში ჩვენთანაც როდესაც ესე შემზადდა მირონი აუცილებელ ნაწილად არის მოციქულთაგან მომდინარე მირონი ამითაცა ის ნაკურთხი ეს სიწმინდეც აკურთხებს მას და ამ დროს გვდელმოქმედებას მირონის კურთხევისა დიდხუჩაბაც რაც ხდება აუცილებლად გვდელთავრისგან ან კათალიკოსისგან ზე მოგახსენეთ და აი ამ უდიდეს სიწმინდეს ასეთი გაუგუღმართება შეეხო კაცობრივი თვით ანგარებითი გაუგუღმართება შესაბამისად ეს მოვლენა რომ აღმოფრილიყო ქალკედონის მეოთხე მსოფლიო კრებამ ამ ორივე წყაროში ეს პირდაპირ ამითითებული 451 წელს მიიღო დადგენილება რომ ამგვარი მოვლენის თავიდან ასაცილებლად ჰქონდეთ ეკლესიებს უფლება რომ თვითონ აკურთხონ თავთავისი მირონი ანუ თავთავისი ეკლესიისთვის მირონი ამის შემდეგ ეს ნება დართულია და სადაც კათალიკოსნი იყვნენ და სადაც ეს ესე იგი თვითმდგომობა იყო ეკლესიისა, იქ იკურთხეოდა კიდეც. ეხლა ქართში რა ვითარება? ქართში ჩვენ ხედავთ, რომ მირონის კურთხევა კი არა, კათალიკოსი ეპისკოპოსიც კი მე-6 საუკუნის მიწურულიდან მე-8 საუკუნის შუა წლებამდე ისიც კი არისო ამ ვითარებისგან გამომდინარე, რაზეც უკვე ვისაუბრეთ. მე-8 საუკუნეში გვეძლევა განხსნითი და ამ დროს იერუსალიმთან ჩვენი დაკავშირებაც ხდება, რაც ასახულია გიორგი მერჩულის ცნობაში, რომ ესე იგი მე-9 საუკუნის შუა წლებამდე იგულისხმება ეფრემ მაწყვერელის მოღვაწეობა, ყოვლისა აღმოსავალის ეკლესია და იერუსალიმით მოხვანდა მირონიო. და ეფრემა რა აღასრულა მე-9 საუკუნის შუა წლებში, მე-9 საუკუნის შუა წლებად მიიჩნევა ჭეშმარიტად აბსოლუტურად მართებულია მისი ესე მღვდელმთავრობა აწურში, მან ქართლს განაწესა მირონის კურთხევა. ესე იგი მან ეს მირონის კურთხევა დააწესა ჩვენთან და მირონის კურთხევის ესე იგი ქართლის ეკლესიისთვის განკუთვნა კვლავაც დამადასტურებელია იმისა რომ ქართლის ეკლესიამ ამ ნიშნითაც ესე იგი თვითმდგომობა მე თვითმდგომობას ვიყენებ ამ ტერმინს იმიტომ რომ დამოუკიდებლობა ეს აბსოლუტურად არასაეკლესიო ტერმინია ჩვენ ვიცით ესე იგი ავტოკეფალობა ავტოკეფალობა სხვა პირდაპირ რომ დავთარგმნოთ ქართულად არის თვითთავობა შენ რომ ხარ თავი შენი ეკლესიისა მაგრამ დამოუკიდებლობა ნიშნავს გათიშულობას მართლმადიდებელი ეკლესიის ადგილობრივი ეკლესიები არ შეიძლება პირდაპირ გაგები დამოუკიდებელი ანუ ნიზავისიმი რაც არ უსულოდ აი ასეთები იყვნენ ისინი ერთი ეკლესია ერთი აბსოლუტურად ერთი ეკლესიისა ეკლესია თავთავით განშტოებაში თვითმდგომნი, თვითმოთავენი, თვითთავნი. აი ეს თვითთაობა, ანუ ავტოკეფალობა განისაზღვრება ამითაც მირონის კურთხევითაც, ჯერ კათალიკოსი ეპისკოპოსის დადგინების უფლებამოსილება მოგვეცა, ანუ განხსნითი მოგვეცა, მერე მოგვეცა მირონის კურთხევა, რაც ამ შემთხვევაში კონკრეტულად ეფრემ მაწყვერელს უკავშირდება და ბოლოს ეს ყველაფერი საეკლესიო ანტიოქიის საეკლესიო კრების დადგილებითაც პეტრე ანტიოქელთან დაკავშირებულით, ესე იგი საბოლოოდ განისაზღვრა და შემო ფარგლა. ხლა ამ ბოლო მომენტს ამ შემთხვევაში არ ვეხებით, ესე მირონის კურთხევის აი ეს მხარე სრულიად კაფიოდა აქვს ეფრემს წარმოჩენილი, რომ ყველა მართლმადიდებელი ეკლესიას და მათ შორის ქართლის ეკლესიასაც უფლება მირონის კურთხევისა და მიეცათ მას შემდეგ რაც როგორც გითხარით ქალკედონის კრებამ ეს დაადგინა და საკუთრივ ქართლში ღვთელმოქმედებითაც ეს აუცილებლად ამოქმედდებოდა უნდა ამოქმედებულიყო მე-9 საუკუნის შუა წლებში სხვათა შორის ერთი რამ მინდა აღნიშნო რომ მირონი ქართულად ჩვეულებრივ ვითარდება როგორც ნასაცხებელი ტერმინი მირონი ჩვენ წმინდა წერილში ხვდება ეს ტერმინი ვოშკის და იერუსალიმის ბიბლიებში რომლებიც 1000 საუკუნემდე თარგმანს შეიცავს არსა და არც ერთხელ არ გვაქვს უთარგმნელ და არც სხვა ძეგლებში უთარგმნელად მირონი არ გვაქვს ყოველთვის არის ქართულად ნელსაცხებელი ტერმინი მირონი როგორც ჩანს შემოვიდა ქართულ ენაში მაშინ როცა მირონის კურთხევის წესგანგება წერილობითად ითარგმნა და ამის შემდგომ მირონი ხომ უნდა კურთხეულიყო მანამდე ანტიოქიაში კურთხებოდა წესგანგება ქართულ ენაზე მისი არსებობა არსებობის აუცილებლობა არისო ამიტომ მირონის კურთხევის ის წესგანგება რაც ჩვენ გვაქვს ეს დაახლოებით მე-9 საუკუნის შუა წლებისა რომელშიც უკვე ძველი ქართული ტერმინი ნელსაცხებელი შეცვლილია იმ ლიტურგიკული ტერმინი რაც მიღებული იყო თელსაქრისტიანოში მირონით და ესეც ადასტურებს რომ თვითონ სიტყვა მირონი
ქართულში უთარმელად როგორ ჩანს მე-9 საუკუნის შუა წლებიდან მკვიდრდება და მანამდელი არსებობა ქართულ ენაში მას არ აქვს, იმიტომ რომ ორიგინალური ქართული ტერმინი ნელსაცხებელი ყველა შემთხვევაში ასე იგი ცვლიდა მას. და დამკვიდრდა როგორც საეკლესიო ტერმინი მირო. როგორც საეკლესიო ლიტურგიკული ტერმინი და მე უკვე გელათურ ბიბლიაში იქა წმინდა წერილში შედის და მიხრონი, მე მიხრონე და მიხრონობა, აი ეს ფორმები უკვე სრულიად ბუნებრივად არის, მაგრამ ადრეულში როგორც ვიგით ხართ ყველგან მას ნელსაცხებელი ცვლის. ჩვენი გადაცემის დროა მოიწურა. მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ მოგზენებისთვის ბატონო ედეშერ. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი ბრძანდებოდა ფილოლოგიისა და ღვთისმეტყველების დოქტორი პროფესორი ედეშერ ჭელიძე. დროებით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.